Mogisalma bitrese 4 martie ugrep kurier 10 saatze. Rogoria omis metxre dghe Ukrainashi Zaporozhyes atomur elektrosadgurshi tsetskhlis srulad likvidirebulia. Zustdeba informatsia dashavebulebis shesakhab. Rusuli armia agamis ganmavlobashi qvela mkhridan esroda Evropashi qvelaze did atomur elektrosadgurs. Tsetskhlis adgurs shenobebs dabombvis shedegad moedo. Atomuri elektrosadgurze radiatsiis donis srulleba ar fiksirdeba informatsias atomuri energiis saerteshoerso saagento arvtseleps romelits akordeba Zaporozhyeshi mimdinare procesebs saagentoshi ganmartaven rom Ierishisa da Khandrishis shedegad atomuri elektrosadguris umnishnvelovanesi aghchurvilobad ar dazianebula. Is tu apetkes Chernobylze 10 jer mdzlavri ikneba tsers Twitterze Ukrainis sagareo sakmeta ministri Dmitro Kuleba. Ukrainis prezidenti ki video mimartvas avtseleps romelshits Evropas rusuli jarebis shesacherblad dauqovnebliu mokmedebisken moutsada. Mimarta ყველა ucrainelsa და ევროპელს ვინც იცის სიტყვა ჩერნობილი და ვინც იცის რამხელად ანჯვა და მსხვერპლი მოჰყვა ატომურ სადგურზე აფეთქებას. Რუსეთს ამის გამეორებას სურს, ოღონდ 6-ჯერ უფრო ძლიერად. Იქ 6 ენერგობლოკია ჩერნობილში კი მხოლოდ ერთი აფეთქდა. Არც ერთ სახელმწიფოს არ დაუბომბავს ატომური ელექტროსადგურები. Პირველად კაცობრიობის ისტორიაში ტერორისტული სახელმწიფო ახორციელებს ბირთულ ტერორიზმს. Რუსი პროპაგანდისტები მსოფლიოს ბირთული ფერფლით დაფარვით დაემუქრნენ. Ახლა ეს აღარ არის მუქარა, ეს რეალობაა. Ჩვენ არ ვიცით რა შედეგი მოჰყვება სადგურზე ხანძარს, როდესაც აფეთქება მოხდება. Ღვთისნებით ეს არ უნდა მოხდეს. Ჩვენი ბიჭები ყოველთვის უსაფრთხოდ იცავდნენ სადგურს, ამიტომ არ იყო პროვოკაციები, ნაღმები და შემდეგ ბირთული კატასტროფით მთელი მსოფლიოს შანტაჟი. Unda შევაჩეროთ რუსი სამხედროები, უთხარით თქვენს პოლიტიკოსებს, უკრაინაში 15 ატომური ბლოკია. Თუ აფეთქება მოხდა, ეს იქნება ყველას დასასრული, ევროპის დასასრული. Მხოლოდ ევროპის დაუყოვნებლივ მოქმედებას შეუძლია შეაჩეროს რუსული ჯარები და თავიდან აიცილოს ატომურ სადგურზე კატასტროფისგან ევროპის სიკვდილი. Zaporozhyes atomur elektrosadgurze Rusetis mier ganxortselebuli Ierishs ukve moqvas saertashoerso gamokhmaurebebi. Gaeros ushirobis sabchos sagangebos khdomas moitsobs Didi Britanetis premier-ministri Boris Johnsoni Ukrainis prezidents Tsotakhnis tsinesa ubrada Rusets atomur elektrosadgurze tavdaskhmis dauqovnebliv shetsqotisken moutsoda. Movlenebs akordeba tetri sakhlits gamteni satelefono saubari shedga Joe Bidensa da Volodymyr Zelenskis shoris. Bideni rusul armias moutsodebs shetsqvitos Ierishi atomur elektrosadgurze. Zelenskis esaubra Kanadis premier-ministrits Rusetis es miughebeli tavdaskhmebi unda shetsqdes, tsers Justin Trudeau Twitterze. Აფეთქებების ხმა და განგაში სიგნალი ისმის უკრაინის დედაქალაქში. Თავდაცვის უწყების ცნობით რუსული ჯარების ძალისხმევა მიმართულია კიევის ალყაში მოსაქცევად და უკრაინელების წინააღმდეგობის შესასუსტებლად. Კიევის მსგავსად განგაშია კრივოლი როგსა და დნეპრში რუსული ჯარებით აღარშემორტყმული მარიოპოლი. Ქალაქის მერი აცხადებს, რომ სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარება სჭირდებათ. CNN-ის ინფორმაციით, ხერსონის პორტში სამთავრობო შენობებს რუსები აკონტროლებენ. Უკრაინული მხარე ხარკოვში საცხოვრებელ კორპუსებზე რუსების საჰაერო იერიშის შედეგად 33 მშვიდობიანი მოქალაქის დაღუპვის შესახები უწყება. Პენტაგონის ინფორმაციით კი უკრაინაში საზღვართან ომამდე განლაგებული რუსული ჯარების 90% უკვე შევიდა. Თითქმის 3 საათს გაგრძელდა მოლაპარაკებების მეორე რაუნდი რუსეთ-უკრაინას შორის. Მხარეები ერთმანეთს პოლონეთი-ბელარუსის საზღვართან შეხვდნენ. Უკრაინამ ძირითადად შედეგებს ვერ მიაღწია. Ქვეყანა, რომელიც უკვე 19 დღეა რუსულ აგრესიას ებრძვის, მოითხოვდა ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტას და დროებით ზავს. Მხარეები შეთანხმდნენ, რომ შექმნიან ერთმანეთთან საკომუნიკაციო არხებს, რათა მოხდეს ჰუმანიტარული დერეფნების ორგანიზება. Უკვე ცნობილია, რომ მესამე რაუნდი ამ კვირაში აღარ გაიმართება. Da, უმძიმესი კადრები ცეცხლში გახოვული ქალაქი, სადაც ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ ადამიანები მშვიდად ცხოვრობდნენ. Მიწასთან არის გასწორებული ქუჩები, მოფენილია გვამებით, გადარჩენილები კი განწირული ხმით ითხოვენ შველას. Რუსული ფართომასშტაბიანი სამხედრო ინტერვენციის 9 დღის განმავლობაში მძიმე კადრები აღარავის აკურვებს, თუმცა ეს ვიდეო მასალა მართლაც რთული საყურებელია, ჩვენ კი მას ჟურნალისტური სტანდარტის გათვალისწინებით გარკვეული კორექტირებებით გთავაზობთ. Morgi sancțiile Rusetei America a acordat lui 20 gram către baza amacului absolut grebas. Șerțebuli stat a 20 președintis Joe Biden este cumit America amrtul vitare băși gărgzel abs Ucrainis mcharda cerasda Rusetei stui sancțiile 20 date se bas. Amicișe scheba America spirul ma firma senatci gamus plus Rusi saubra.
Კაცრი სანქციები უნდა დაუწესდეს რუსეთს, ტექნოლოგიებზე წვდომის შეზღუდვა უკვე დაუწესდა, რასაც უკვე ღრმა გავლენა აქვს. ამან კი განაპირობა რუსეთის ეკონომიკაზე ზეწოლის მაქსიმალიზაცია, ხოლო მოკავშირეებზე ზეგავლენის მინიმალიზაცია. Ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ერთიანი ეკონომიკური კამპანია მთელ ჩვენს ისტორიაში. Მე განვაცხადე, რომ იუსტიციის დეპარტამენტი აუცილებლად გამოიძიებს რუსი ოლიგარქების დანაშაულს, რომელთა ჯიბეებში აღმოჩნდა რუსი მოსახლეობის ფული, რომლითაც ხდება რაკეტების შესყიდვა და რომლებიც ბომბავენ უკრაინულ ქალაქებს. Ჩვენ გვაქვს სია რუსი მილიარდელების და ჩვენ ავკრძალეთ 50 რუსი ოლიგარქის მოგზაურობა ამერიკაში და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ უკრაინელი მოქალაქეების დაცვას. Ახალი სანქციები რუსეთში ერთებული შტატები 50-ზე მეტ რუს ოლიგარქს ქვეყანაში შესვლას უკრძალავს. Სანქცირებულთა სიას ემატება 19 რუსი ბიზნესმენი და მათი ოჯახების 57 წევრი. Შეზღუდვები მოიცავს აქტივების გაყინვას. Რუსი ოლიგარქები ვეღარ ისარგებლებენ უძრავი ქონებითაც. Თეთრი სახლის სიაში პუტინის ახლო გარემოცვა, მათ შორის რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანი დიმიტრი პრესკოვი და მილიარდერი ალიშერ უსმანოვი. ვაშინგტონის მსგავსად კრემლთან დაკავშირებულ ორ ოლიგარქს უსმანოვსა და შუბალოვს და უწესა სანქციები გაერთიანებულმა სამეფომ. Გაიყინება მათი აქტივები და აეკრძალებათ ბრიტანეთში მოგზაურობა. Რუსეთის ფედერაციის ინტერპოლიდან გარიცხვას ითხოვს კანადის პრემიერ-მინისტრი. Იმ კომპანიებს კი, რომლებმაც რუსეთში საქმიანობა შეაჩერეს, Airbnb-ც უერთდება. Უძრავი ქონების გაქირავების კომპანია ოპერაციებს წყვეტს ბელარუსშიც. Ucrainii საჰაერო სივრცის დახურვა არ იგეგმება, თქვა თეთრი სახლის პრესპიკერმა. Ამას ითხოვს უკრაინის პრეზიდენტი, თუმცა მას არ ეთანხმება ბაიდენის ადმინისტრაცია. Სპეციალისტები განმარტავენ, რომ რუსული სამხედრო აგრესიის ამ ეტაპზე საჰაერო სივრცის დახურვა უშედეგო იქნება და ახლა ორიენტირებულები უნდა იყვნენ სამხედრო დახმარებასა და იარაღის მიწოდებაზე. მიზეზი, რის გამოც პრეზიდენტს არასაფრენ ზონასთან დაკავშირებით ნაბიჯის გადადგმა არ სურს, არის, რომ ფრენებისთვის აკრძალული ზონა მოითხოვს მის განხორციელებას. Ამისთვის საჭირო იქნება, რომ ამერიკელმა სამხედროებმა ჩამოაგდონ რუსული თვითფრინავები, რაც გამოიწვევს რუსეთთან პირდაპირ პოტენციურ ომს. Ეს არის ის ნაბიჯი, რომლის თავიდან არიდებაც გვინდა. Ჩვენ განვაგრძობთ უკრაინისთვის თავდაცვითი დახმარების გაწევას, რაც მხოლოდ გავზარდეთ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში. Მაგრამ ჩვენ არ განვიხილავთ ისეთი ნაბიჯების გადადგმას, რომლებიც რუსეთთან პირდაპირ კონფლიქტში ჩაგვაყენებს. Putin შეუძლია ქვეყნების დაშინება, თუმცა ვერ შეაცვლევინებს ორიენტაციას, ვერ შეცვლის ერის გაბედულებასა და გადაწყვეტილებას შეინარჩუნოს დამოუკიდებლობა. Ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა CNN-ის პირდაპირ ეთერში განაცხადა. ზურაბიშვილის თქმით, პუტინი მასობრივი განადგურების ომს აწარმოებს. Საქართველოს პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ აღნიშნა ისიც, რომ რუსეთს საქართველოს 20% აქვს ოკუპირებული და რუსული საფრთხეები ჯერ კიდევ არსებობს, მაგრამ ეს არ ცვლის საქართველოს ევროატლანტიკურ კურსს. ამერიკულ მედიასთან მან საქართველოს ევროკავშირში წევრობა ზე განაცხადისა და შეერთებული შტატების მხარდაჭერაზე ცისაუბრა. Როგორც ჩანს, რუსეთის მიზანი მხოლოდ რამდენიმე რეგიონის ანექსია აღარაა. Ახლა როგორც ჩანს, ის მთელ ქვეყანას ანგრევს. ეს მასობრივი განადგურების ომია. ახლა ვლადიმერ პუტინი ამბობს, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის, თუმცა ამაში დარწმუნებული არ ვარ. პუტინი ელოდა, რომ იმ გეგმის მიღწევა, რაც მას ჰქონდა, გაცილებით იოლი იქნებოდა. ის ფიქრობდა, რომ ამ მთავრობისგან სასურველს მალე მიიღებდა. ის არ ელოდა უკრაინისგან ამხელა წინააღმდეგობას. ის თუ როგორ ექცევა პუტინი ამ რეგიონებს, ქალაქებს, მოქალაქეებს და ბავშვებსაც კი აჩვენებს, რომ მან თავად შექმნა რუსეთის ახალი მტრები. რუსეთის ყურადღება ერთხელ უკვე იყო მიპყრობილი საქართველოსკენ. ისტორიულად ასეთი რამ ძალიან ხშირად მომხდარა. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ყურადღებიანები ვართ და შეშფოთებულები, რადგან გვაქვს საოკუპაციო ზოლი. საქართველოს 20% ოკუპირებულია. ამ რეგიონში რუსეთს ორი დიდი სამხედრო ბაზა აქვს, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ მომენტში დაიწნენ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს შეცვლის ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსს. ჩვენ შევიტანეთ განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე, ისევე როგორც მოლდოვამ და მანამდე უკრაინამ. ეს ნიშნავს, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმომწერი ქვეყნების ტრიო ერთი და იმავე გზას მიყვებიან. ასე რომ პუტინს შეუძლია ქვეყნების დაშინება, თუმცა ვერ შეაცვლევინებს ორიენტაციას. ვერ შეცვლის ერის გაბედულებასა და გადაწყვეტილებას შეინარჩუნონ დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ირჩევ მოკავშირეებს და ორგანიზაციებს, სადაც გინდა ინტეგრაცია.
განაცხადი ხელმოწერილია უკრაინის კვალდაკვალ საქართველომ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოთხოვნით ოფიციალურად მიმართა. განაცხადი 2022 წლის 3 მარტის თარიღდება. დოკუმენტი საქართველოს ელჩმა ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის საფრანგეთის მუდმივ წარმომადგენელს გადასცა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმოწერით ოფიციალური განაცხადის გადაცემით ევროკავშირის საბჭოს ეთხოვა დაიწყოს შესაბამისი პროცედურები საქართველოს ევროკავშირში გასაწევრიანებლად. Საქართველო დიდი ხანი მიდიოდა ამ ასეთ ამ დღისკენ, რა თქმა უნდა, არაერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა და ბევრი ასეთ შედეგი დაიდო ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით, მაგრამ აღნიშნული ასეთ აქტით, განაცხადის შეტანით ჩვენთვის ობრივად ახალ ურთიერთობებს ვიწყებთ. უაღრესად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ერთგულოვნება გამომდინარე იქიდან, რომ ევროპული ინტეგრაციის გზაზე არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა თუ ნაბიჯი უნდა იქნას მომავალში გადადგმული. საქართველოს განაცხადზე ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტვიტს ავრცელებს. მთავრობის მეთაური ამ ნაბიჯს ისტორიულ გადაწყვეტილებად აფასებს. ისტორიული დღეა საქართველოსთვის, ოფიციალური განაცხადი შევიტანეთ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. დავამტკიცეთ, რომ ჩვენი ადგილი ევროპულ ოჯახშია და ევროპული გზა ქართველი ერის შეუქცევადი არჩევანია, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. Opoziția საქართველოს ევროკავშირის წევრობისთვის განაცხადის გაკეთებას პოზიტიურად აფასებს, მაგრამ თვლის, რომ ქვეყანამ ევროპელ პარტნიორებთან მიღებული ყველა შეთანხმება უნდა შეასრულოს. მმართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ განაცხადი იქნება ფორმალური, თუ კი ქართული ოცნება რეალურ რეფორმებს არ გაატარებს. განაცხადის გაკეთება არ ნიშნავს ჯერ კიდე, რომ წევრი გახდებით ხვალ, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაბიჯია ამ გზაზე. ამაჭირდება რეფორმების შესაბამისი. Dauțeres kidets kartul otsnebas europarlamentarma dauțera rom tken unda vitsalot evropuli mogtseva evropuli mogtseva nishnavs razet chevtanxtebit is unda shevasrulot amito mas mouzevs 19 აპრილის მინიმუმ შეთანხმებების შესრულება. უნდა გავითვალისწინოთ, რომ ევროპაში განაცხადის გაკეთება ადგილობრივ ევროკავშირის გაწევრიანებას, მეტიც ჩვენ უფრო მეტი პასუხისგებლობა და უფრო მეტი ვალდებულება დაგვეკისრება ამ განაცხადის შემდეგ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რეალური რეფორმები უნდა ჩავატაროთ და რაღაც ფასადური. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია დავრჩეთ იგივე სასამართლო სისტემით, იგივე პოლიტიკური შიდა დაძაბულობით. ხელს შეუწყობთ ყველანაირად საქართველოს ამბიციას შევიდეს ევროპულ კავშირში, რაც შეიძლება დროულად, რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად. თუმცა იმავე დროს ძალიან კარგად გვესმის, რომ დღეს საქართველოს მართავს ძალა, რომელსაც უარი განუცხადა რეფორმას, რომელსაც დააღალატა დასავლეთი, დააღალატა ის შეთანხმება, რომელსაც ხელი მოეწერა და დააღალატა ქართველი ხალხი და თავისი სიტყვა. ამ პირობებში, მანამ სანამ ქართული ოცნება არ დაბრუნებულა მიშელის შეთანხმების წიაღში, მანამ სანამ ის კრიტიკული რეფორმები არ ტარდება, რომელიც უნდა გადადეს აუცილებლად, საქართველოს ნებისმიერი ასეთი განაცხადი იქნება მხოლოდ ფორმალობა. საქართველო მზადა გახდეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი, აცხადებენ მმართველ პარტიაში. საპარლამენტო უმრავლესობის განმარტებით ქვეყანა მზადა ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს და ყველა საჭირო რეფორმა გაატაროს, რათა დაუახლოვდეს ევროკავშირს. ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებით მნიშვნელოვანია ოპოზიცია და მმართველი გუნდი გაერთიანდეს ამ საერთო ინტერესის გარშემო. Asociirebis khalshekulebit gatvalisinebuli valdebulebebis shesruleba da sva is daakhloebis mimartulebit reformebis gatareba iqo ayam ganatskhadis gaketebit pirvel rikshi gamotkmuli. Es aris politikuri gadatsqvetileba shekmnili vitarebidan gamomdinari chven imedovnebt rom ayam situatsias gaitvalisineps evrokavshiri da dachkarebuli tsesit mogvanichebs am shesadzleblobas ar miwesalmebi im manipulatsieps rasats isini iqeneben sakutari partii ინტერესებზე მიმაგრებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ აქ ზუსტად მნიშვნელოვანია ჩვენი ერთადგომა. ევროპაც ჯერ უნდა თაფასებს იმ მნიშვნელობას, რაც არის დღევანდელი დღის მნიშვნელობა და შესაბამისად ვფიქრობ, რომ აი ამ ორმხრივი შემხედრი ხედვის პირობებში შესაძლებელი იქნება ძალიან სწრაფად ამ საქართველოსთან სანუყვარი მიზნის მიღწევა. უალტერნატიუოდ სწორია ეს ნაბიჯი, რომელიც იდგმება ახლა ხელისუფლების მხრიდან, რომ უბრალოდ ოპოზიციას არ აქვს სხვა, არ შეიძლება ქონდეს სხვა პოზიცია გარდა ერთისა, რომ ხარი დაუჭიროს ხელისუფლების ამ ნაბიჯს, შეაფასოს როგორც პოზიტიური ძურა და შესაბამისად სამომავლოდაც არ დასცილდეს ამ ვექტორს.
Ucrainelii mocalakebi sunt hardase, cerează trestvili și humanitarul de ahmare biștabi, ihsneba, logisticuri, centri, beliașuli, schuț numer și asedat, humanitarul tvertismit, energurt, business sector, armat, gineb, sa sebe mocalakebi sa ceutliat. Traidena mocumeda meri specialuri sa hazinu angarșit, ca halazem, ca în marta isitrum tvili sim zadami, ihos ucrainelii mocalakebi. Rom rătșe izleva produse unde aici os aram alpuce bădi, dar minimum extuiani garantit. Rătșe e cheba businesses, dar im fizicul tu juridiul pireb, s-a numit bizupro, maștă burat apire ben, dachmare băs, asta e vopt xorom. Beliașul își scut numărșii, asta e record. Andemiz dros moit anon estuirti. Angarește rosat conșarit scăt Ucraina istuiz, asta ti mutzadebit. Dar tu nebule bunda aici, cotrom misca dairit cheba. Im angarișerte să aidena zulșualo tu coe moxteba devenile bizda aici Ucraina și copii mocalake biz dachmare bă. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე კურიერი პირდაპირ ეთერში 11:00-ზე დაბრუნდება.